ახალ მოგესალმებით განვაგრძობთ მაუწყებლობას ამჯერად დღის სტუდიით შემოგერთით პირდაპირ ეთერში, რომელსაც მომდევნო ერთი საათის განმავლობაში მე ჟურნალისტი ლიზა კოსელავა გაუძღვები. შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი გახლავთ 2388105 და თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ გადაცემაში და კითხვები დაუსვათ ჩვენს მიერ მოწვეულ სტუმარს. დღეს ბუნებრივია ჩვენ პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრებთ, 2 ოქტომბრის არჩევნებზე ვისაუბრებთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ისტორიის დოქტორი, სამართლის მაგისტრი, პროფესორი, კრიმინოლოგიის სამეცნიერო აკადემიის წევრი, თეოლოგიის პოლკოვნიკი, სასაზღვრო ჯარების სადლის ყოფილი მოადგილე, სხვადასხვა დროს იყო ამბროლაურის რაიკომის პირველი მდივანი, ასევე გახდათ გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგებელი და 2016 წელს საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი. ამჯერად ის საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ნაძალადევის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გახლავთ, გელა ხუციშვილი. მოგესალმებით ბატონო გელა და მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იღებთ დღეს გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან დიდი გამოცდილების მქონე პიროვნება ბრძანდებით. ძალიან მიხარია, რომ დღეს უკვე ხართ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პატრიოტთა ალიანსის მხრიდან დასახელებული და პირველ რიგში რატომ გადაწყვეტეთ, რომ თქვენი პოლიტიკური მომავალი დაგეკავშირებინათ ამ პოლიტიკურ პარტიასთან, პატრიოტთა ალიანსთან? ეს დღეს არ ხდება. პირველად იყო პერიოდები, როცა ჩვენ თანამშრომლობდით, მე პარტიის წევრი არ ვარ, მხარდამჭერი ვარ. ძალიან ბევრ რამეში ემთხვევა ჩვენი პოზიციები ერთმანეთს. მე ძალიან მომწონს მერობის კანდიდატი. ეს ახალგაზრდა იმ სივრცეში იზრდებოდა, სადაც ძალიან ბევრი მეგობარი და ახლობელი მყავს მე და ასეთი ენერგიული, ასეთი შემართებული, პრინციპული ადამიანი მხარდაჭერას საჭიროებს და ჩავთვალე, რომ ის გვერდით მდგარიყავი. მე მინდა აუცილებლად პირველი რაზეც ვისაუბრებთ, ბუნებრივია, ეს არის ნაძალადევის რაიონში არსებულ პრობლემებზე, გამოწვევებზე და იმ შემთხვევაში თუ არჩევნებში გამარჯვებას მოიპოვებთ, როგორ აპირებთ აი ამ გამოწვევებთან ბრძოლას? დღეს ნაძალადევის რაიონის ცალკე გამოყოფა საქართველოს მთლიანი პრობლემებიდან არ იქნება მართებული, იმიტომ რომ მთელ საქართველოში ერთიანი პრობლემა არის, ერთნაირი პრობლემა, უმძიმესი, ტოტალური უმუშევრობა. საიდანაც იწყება ყველაფერი? ადამიანებს წაართვეს მთავრესი შრომის უფლება, ეს ღირსების შელახვაა და გაიმეტეს სამშიერო ლუტვის იმ სოციალური დახმარების იმედად ძალიან ბევრი. ეხლა ხანს დავდიოდით, ხვდებით აფოსახლეობას და რომ გავიარე აი ეს ამაყი თავაწეული ნაძალადევი დახალოკელები, ესე ვთქვათ, როგორ არის ეზოები დაცარიელებული, მინგრეული, აღარ შესწევთ უნარი უკვე, რომ თავისი თქმავლობა თვითონვე გამოაკეთონ. თავზე წავმდგარი უზარმაზარი კორპუსები, რომლებიც თავისებურად თრგუნავს გარემოს და იმ კომუნიკაციის პირობებში თითქოს ზედმეტადაც არის ჩართული. ასე რომ პრობლემა ძალიან დიდია და ზოგად საქართველოს პრობლემას არის დაკავშირებული ნაძალადევის. ახლა გითხრათ, რომ ჩვენ ასეთ მდგომარეობაში, დისკრიმინირებულ მდგომარეობაში ვართ, ხო მოგეხსენებათ საპარლამენტო არჩევნების მერე ყველაფრის გარეშე დატო ეს პატრიოტთა ალიანსი და ეგრეთ წოდებულ რეიტინგებშიდან ნახეთ, როგორ აქვეითებენ მის მნიშვნელობას. ნუ ხალხი თავისებურად სხვა აზრია. თუმცა ჩვენ აი ამ რეიტინგებს არ ვენდობით, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადად პროპაგანდისტული პარტიული. ნაკლებსაა იმედოა, რომ საკრებულოს შემადგენლობაში წარმომადგენლობა ასეთი ძლიერი გვყავდეს. მიუხედავად ამისა, როგორი ფორმითაც არ უნდა შევიდეთ ჩვენ, ჩვენ უნდა გქონდეს ერთი პოზიცია, რომ არ მივცეთ უფლება ხალხის მიერ შეგროვილი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის თანხა უმიზნოთ და უგეგმოთ ხარჯონ. და მეორეს კიდე მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ნორმალიზება შემოვიტანოთ ურბანული პროექტების განვითარებაში. ეს რაც ხდება, არ შეიძლება ასე გაგრძელდეს, ეს კატასტროფამდე მიგვიყვანს. კი ბატონო, ნაძალადევში მე დაგეთანხმებით, რომ ის სიძველე ყოველთვის იყო ხოლმე შენარჩუნებული, ძველი თბილისის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული უბანია და დღეს ძალიან ქაოტურია იქ, თუნდაც მშენებლობა, კორპუსები, ჩვენ ხედავთ, რომ მრავალსართულიანი კორპუსები ძალიან უსაფუძვლოდ არის ხოლმე იქ ჩაყრილი და თუნდაც აი ეს ურბანული პრობლემა არსებობს. თუმცა მაინც ყველაზე პირველი, მე ძალიან კარგად ვიცნობ ნაძალადევში არსებულ პრობლემებს და ამიტომ გეკითხებით, არის სოციალური გამოწვევა. იქ ძალიან ბევრი დევნილი ცხოვრობს გარდა ამისა,
მათ აქვთ ძალიან ავარიული კორპუსები, რომელიც რესტავრაციას ასე ვთქვათ საჭიროებს, თუმცა აბსოლუტურად დავიწყებული ყავს ხელისუფლებას ეს ადამიანები და მე დარწმუნებულიან, ისინი არც იცნობენ ნაძალდევის მაჟორიტარი ვინ იყო ამ წლების განმავლობაში, ვინაიდან არ აქვს კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ამიტომ მინდა მე გკითხოთ, საზოგადოების ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა რომელია, რომელსაც ისინი თქვენთან შეხვედრის დროს ასახელებენ? გარდა სოციალური პრობლემებისა, იქ არის მაგალითად წყლის პრობლემა ძალიან ხშირად, არის ხოლმე გზების პრობლემა. აი, რა არის ის ძირითადი, რომელსაც თქვენ, ასე ვთქვათ, რომლის მოგვარებაზეც თქვენ უნდა იზრუნოთ? პირველი რაც მე მინდა განსაკუთრებულად ხაზგასმით აღნიშნო, ვერ დაკარგავ იმას, რაც კეთდება. ამ შენებლობათა დიდი ნაწილი მართლაც სერიოზულ დადებით კონტექსტშია წარმოდგენილი, როცა ტოლვილების სამხელა რაოდენობას გადაეცათ ბინები და ბოლოს და ბოლოს ადამიანურ პირობებში ცხოვრების საშუალება მიეცათ. ეს ინიციატივა არის მერის და ეს უნდა ითქვას. ასევე შიდავალში აღებული კოოპერატიული ბინაშენებლობის დაკმაყოფილების საკითხი დაიწყო და ესეც პოზიტიურია. მეორე საკითხია, როგორ ვითარდება ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში სად მიგვიყვანს ჩვენ ასეთი არაგეგმიური შენებლობები, იცლება სოფლები, ხო, ვინ უნდა შევიდეს. ეხლა რაც შეეხება სოციალურ, კომუნალურ და ასეთ საკითხებს, აქ კიდევ ერთი გარემოება არის, რომ სახელმწიფომ დაუშვა დიდი შეცდომა, როდესაც ხელიდან გაუშვა სამი ბერკეტი. ეს არის ტრანსპორტი, ვეღარ აკონტროლებს თვითონ სახელმწიფო ამას. ეს არის კომუნალური სფერო, სადაც შედის ეს წყალის და სხვა, და ეს არის მასმედია, რომელიც ფაქტიურად მეოთხე ხელისუფლება კი არა, ზურგში ჩაცემული ლახვარი არის ხელისუფლებისთვის, უკვე იმდენად მართავი. მართავი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ზღვარს გადასული არის. ეხლა რაც შეეხება ამორჩელებთან შეხვედრებისას, იცით როგორი მდგომარეობა? საოცარი ნიჰილიზმია. აი, ამ 124,000 ამორჩევლიდან, რომელიც ნაძალადევის რაიონშია, მე მგონი სახეზე სულ 70,000 თუ იქნება, იმიტომ რომ გასულია ხალხი. აქ სამსახური არ აქვს, თავის რჩენა უნდა ასაკუნები წავიდნენ სოფელში, რომ რაღაც გააკეთონ. ახალგაზრდები საზღვარგარეთ არიან წასული. ბინების დიდი ნაწილი დამქირავებლებს აქვთ. ეს დამქირავებლებიც კიდევ რაღაცას ვერ იგებენ, იცით, ეს ჩაწერის ინსტიტუტი აღარ არსებობს, მაგრამ ბევრ საზოგადოების ბევრ წევრს არა აქვს ეს გაცნობიერებული, ამიტომ ეპოტინება სოფელში თავის რეგისტრაციას, აქ რეგისტრაციას არ გადის, შესაბამისად არჩევნებში მონაწილეობასაც ვეღარ ღებულობს. თუმცა ბევრგან სადაც მივედი, ესე იგი ეზოები რომ არის, იტალიურ ეზოს რომ ეძახით, იქ მაცხოვრებლებმა, გაოცებულებმა მითხრეს, რომ იმდენი ადამიანია ჩვენ ეზოში და ჩვენს მისამართზე ჩაწერილი, რომ წარმოდგენას კი არ შეგიძლია, თო და დღემდე ვერ გასწორდა ეს. ან არ გასწორდა, ვიღაცას არ აწყობს ალბათ ამის გასწორება. ბატონგელა, თქვენ შანსებს როგორ აფასებთ, ვინაიდან არიან იქ კონკურენტები, რომლებსაც უნდათ არჩევნებში გამარჯვება? ხართ თქვენ, რომელსაც ძალიან ბევრი დამსახურება გაქვთ, ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ მუშაობის, რეგალიე რომ ჩამოუთვალე ხომ, ამას ძალიან დიდი დრო დავუთმე. ამიტომ უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომელიც თქვენ დობას გამოგიცხადებთ, რომ თქვენ გაქვთ კონკრეტული გეგმები, კონკრეტული ხედვები და პრიორიტეტად რატომ უნდა აგირჩიოთ თქვენ მაგალითად საზოგადოებამ? აი, რა სთავაზობთ განსხვავებულ სხვა პოლიტიკური პარტიებიდან და აი, რატომ უნდა აგერჩიოთ თქვენ საზოგადოებამ ეს, რომ უთხრათ კიდევ ერთხელ? იცით, ჩემთვის საკრებულოში შესვლა არც პრივილეგია იქნება და არც კარიერული ზრდის მაჩვენებელი. მე ჩემი კარიერა და ეს ამბიციები დიდი ხანია დაკმაყოფილებული მაქვს, მაგრამ მე ვარ ამ საზოგადოების წევრი, მესამე თაობის თბილისელი და ჩემ თვალწინ ნადგურდება ბევრი რამ, რაც არ უნდა განადგურდეს. ისი გადარჩენისა და თავის გართმევის უნარი გამაჩნია ჯერ კიდევ. აქვე მინდა გითხრათ, რომ არ ავთხოვთ ჩვენ საზოგადოებას, ძალიან გთხოვთ დაგვიჭირეთ მხარი. ჩვენ გთავაზობთ ჩვენს თავს, რომ მზად ვართ, გემსახუროთ. ჩვენ ვართ ის ხალხი, ვისაც შეუძლია მსხვერპლი გაიგოს. და ხელისუფლებაში თუ მოდიხარ კაცი, რომელსაც შენი კეთილდღეობის უზრუნველყოფა სურს და არ შეგიძლია რაფერი დათმო, ჯობი არ მოხვიდე, იმიტომ რომ მერე კითხვა აღარ უნდა დასვა შთამომავლობას, რომ არასწორად მოუვა რაღაც, რატომ და რისთვის უფალო? იმიტომ რომ არასწორად ცხოვრობდი. ასე რომ მე ჩემს ოპონენტებს კი არა, ასე ვთქვათ, კონკურენტებს მინდა მიუმართო, რომ
მოდით ერთხელ დავწდეთ ერთად და საპირწონეთ დავდოთ ერთი რამ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღე და ვის რა შეგვიძლია. იცით, როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატი ვიყავი, ერთ-ერთ ჩემს გამოსვლაში ასე განვაცხადე. რა თქმა უნდა, მე შორს ვიყავი ილუზიებისგან, რომ მე ვინმე იქ მიმცემომცევდა მისთვის საშუალებას, რომ ის გამემარჯვა. რომ პრეზიდენტობის გამხდობის შემთხვევაში ყველა პრეზიდენტობის კანდიდატს მიიწვევდი და შევქმნიდი მათგან საკონსულტაციო საბჭოს, იმიტომ რომ ღრმად ამწამს, მიუხედავად გამოცდილებისა, მიუხედავად ცოდნისა, ადამიანები, რომლების პასუხისგებლობას იღებენ თავის თავზე, აქვთ გარკვეული ამბიცია, აქვთ რაღაცა ნაფიქრალი, ნაწვალები, ხო? საიდანაც შეიძლება ბევრი კარგი და სასიკეთო გამოდნეს. ამიტომ აი ამ შემთხვევაში მე ვეცნობი მათ ბიოგრაფიებს, მათ გამრის გზას და ძალიან მინდა, რომ მათში იყოს ისეთი ადამიანები, ვისაც აქ დგომა და სხვანაირად არ ძალუც რა ისეთი პრინციპით ცხოვრობს. არ შეიძლება აქ პარტიული ქვემდებარეობის პრინციპით მიხვიდე და დავახცევ დედას, დავახცევ მამას, თუ კი მიბრძანებს პარტია ამას. აქ უნდა ემსახურო ხალხს. კი ბატონ, ბატანგელა, მე მინდა წინა საარჩევნო გარემოზეც გკითხოთ, შეიმჩნევა თუ არა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მოსყიდვის ფაქტები, ვინაიდან ეს ძალიან ნაცადი ხერხია ყველა არჩევნებზე და თქვენ აღნიშნეთ და კიდევ ერთხელ ვეტყვიმე საზოგადოებას, რომ პატრიოტ ალიანს თავისი დამკვირვებლების უფლებაც კი არ დართეს, რომ მხოლოდათ ვინაიდან ესეთ დისკრიმინაციულ ქმედებებს აქვს ხოლმე ქართული ოცნების მხრიდან უსამართლო გადაწყვეტილებებს, ნამდვილად თუნდაც პირველი ის, რომ გავიხსენოთ მანდატები პირველი პატრიოტთა ალიანს შეუწყვიტეს, როდესაც არჩევნები გაყალბდა და მაშინ პატრიოტთა ალიანსი ძალიან პრინციპულ გადაწყვეტილებაზე იდგა და დღესაც ასე აგრძელებს, ხომ? აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე, როცა ჩვენ ვიცით, რომ არჩევნები ძალიან აქტიურად ყალბდება საქართველოში და ეს არავისთვის, ასე ვთქვათ, საიდუმლოს არ წარმოადგენს, ხომ? რამდენად დიდი შანსია იმის, რომ გამარჯვების შესაძლებლობა მოგეცეთ თქვენ და რამდენად დიდი შანსია იმის, რომ არჩევნები ამჯერადაც არ გაყალბდეს? ისეთ პირველი პატრიოტთა ალიანსის მდგომარეობაზე მინდა ორი ოდე სიტყვა თქვა. ის ადამიანები, ვინც შევიდნენ პარლამენტში, ახლა ვინც არის? პატრიოტთა ალიანსის მანდატით შევიდნენ და პატრიოტთა ალიანსმა გადალახა ზღვარი. ესე იგი, მან თავისი საარჩევნო კანონმდებლობით დადგენილი წესის ფარგლებში შეასრულა ის, რაც მას ევალებოდა. შემდგომ ვინ რა პარტია შექმნა და სად გახდეს, უკვე მეორე ხარისხოვანია. ამიტომ არც დაფინანსება და არც ის საკითხები, რაც ევალებოდა პატრიოტთა ალიანსს ასეთ შემთხვევაში, არც კომისიის წევრებმა დარჩენილიყო, მაგრამ აქვე უკვე ძირშივე შესამჩნევი იყო, რომ არ იყო სწორი გადაწყვეტილება მიღებული. ეხლა რაც შეეხება საერთოდ ასეთი არჩევნები მე არ მახსოვს, ასეთი პასიური. ერთადერთი თუ დაინახავ, რომ ქართული ოცნების წევრების ბანერებია გამოკრული, თორე პლაკატებიც არ არის და საერთოდ ძალიან მკვდარი. რამ გამოიწვია ეს არის თუ არა პანდემიასთან? არა, მგონია პანდემიასთან იყოს. მე ესეთი სამაქციცით წინაცნობა, ქარიშხლის წინ რო ჩაწყდება ყველაფერი და რაღაცას უნდა ველოდოთ ალბათ ჩვენ. ახლა რაც შეეხება ზეწოლებს და შეშინებებს და ამას, პერიფერიებზე უფრო მომდის ინფორმაციები რო არის, მაგრამ იქაც როგორი სიტუაცია, იცი? ჩვენ შემთხვევაში მე გამოვრიცხავ, რომ ეს ადამიანები იყვნენ ორგანიზატორი ამისი, ვინც სათავეებთან არის. უფრო შემსრულებლები, აი ჩემი გუნდი, შენი გუნდი, ეს კოორდინატორი, ესენი თუ აძლევენ თავისუფლებას ასეთი რამ გააკეთონ. Ну, რა ვიცი, ადმინისტრაციული რესურსი რო გამოყენებული იქნება, ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ? სამსახურებში და დასაქმებული ხალხი ხელფასუხდიან და ვალდებულებას აკისრებენ, რომ მათი ერთგული იყოს და ასეთ ადამიანს არ აპატიებენ, რა თქმა უნდა, თუ კი გაუგეს, რომ გვერდზე გაუდგა ის მათ. ბატონგელ, მე მინდა გკითხოთ თქვენი პარტიის ძირითად, ასე ვთქვათ, გეგმაზე, ძირითად თეზისებზე და პროგრამულ ნაწილზე, რომელია ისეთი ნიშნელოვანი თეზისები, რომელიც აუცილებელია საზოგადოება მიცოდეს? რა თქმა უნდა, ჯერ ერთი, ხო, პირველი გამარტივა მინდა გავაკეთო, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვარ პარტიის წევრი, მე სიამოვნებით თანამშრომლობ ამ პოლიტიკურ ორგანიზაციასთან. იმდენად ბევრი რა მათი შეხედულებებისა ჩემთვის მისაღებია და ანგარიშ გასაწევი. თან მათ ლიდერებში მე ეჭვი არ მეპარება პატიოსნებაში. ეხლა რაც შეეხება თესებს, სოციალური საკითხია წინა პლანზე წამოწეული, რა თქმა უნდა. სოციალური საკითხების პარალელურად ძალიან დიდი მნიშვნელობა ეძლევა ადამიანის უფლებებს. ძალიან საინტერესო არის პენსიონერებისა და ვეტერანების საკითხის გაორგანიზება.
ამდენად პატრიოტ ალიანსი ჯერ კიდევ თავის დროზე, როცა იგი ასპარეზზე გამოდიოდა, ყოველთვის გამოირჩეოდა პრინციპულობით და სწორედ ადამიანთა ყოფითი მდგომარეობის და მათი, ასე ვთქვათ, ღირსების დაცვის საკითხებით. ბატონგელა, აგრეთვე საინტერესოა იმ ადამიანების პრობლემები, თქვენ ბრძანეთ რომ ომის ვეტერანიც ვარო და უბრალოდ მე რეგალიაში აღარ ჩავიკითხე, თუმცა ძალიან დიდი ხანია უკვე ომის ვეტერნების პრობლემებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ობიექტივი გადაცემაც კი ჰქონდა ომის ვეტერანის საათი და იქ ყოველთვის ვსაუბრობდით ხოლმე აი ამ პრობლემებზე. დღეს განსაკუთრებით მძიმე პრობლემები აქვთ, 24-ლარიანი დახმარება აქვთ ომის ვეტერანებს და აი მათზეც რომ თქვათ, მაგალითად რა იქნება თქვენი მხრიდან ხედვა თუ როგორ უნდა დავეხმაროთ ამ ადამიანებს? ცხადია, საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩემთვის იქნება ვეტერანთა ინტერესების დაცვა. ეს ლაპარაკი მარტო ომის ვეტერანებზე არ არის, იმდენად დამახინჯებულად ექცეოდნენ ამ ადამიანებს, ვისაც ქვია სამხედრო ძალების და შეიარაღებული ძალების ვეტერანები. წარმოიდგინეთ ადამიანს, რომელსაც ნამსახურები აქვს 19 წელი და 6 თვე. და 6 თვე უკლია, რომ მან პენსია მიიღოს და მას სამსახურიდან ანთავისუფლებენ. საკონტრაქტო ვიზა მიმართული კონტრაქტი. რა თქმა უნდა, საკონტრაქტო სამსახურის პირი, რომელსაც 4 წელი აქვს კონტრაქტი დადებული და მესამე წელიწადს უშვებენ და აქეთ კიდევ ვალებს ადებდნენ. ეს იყო ძალიან უსამართლო საქციელი. ახლა უნდა გითხრათ, რომ ამ ვეტერანებში გადიან ის ადამიანები, ვინც სამამულო ომის ვეტერანები არიან მეორე მსოფლიო ომის. რაღაცა თისზე ჩამოსათვლელია ისინი. მართალია, ძალიან კარგი მისასალმებელი ნაბიჯი გადადგა ხელისუფლებამ, როდესაც ომში დაღუპულებს და საქართველოს ტერიტორიის მთლიანობისათვის დაზარალებულ ოჯახებს დაუნიშნა დახმარება ფინანსური და ეს ერთგვარად ღირსების საკითხიც არის, მაგრამ მთელი რიგი საკითხებია. წარმოვიდგინეთ, ახლა ადამიანები, ვისაც არ აქვს საპენსიო ასაკი, არ მუშაობს და 22 ლარი სამარარი დარჩენილი. აი როგორ არიან ისეთები, ვისაც არ უმსახურია სამსახურში 10 წელზე მეტი, ხო? აი რა უნდა გააკეთოს, რითი იარსებოს? ლაპარაკია თვით დასაქმებაზე. სხვათაშორის ეს მუხლი ძალიან ვერაგულადებს ჩვენთან თვით დასაქმების, იმიტომ რომ ვისაც მიწის ფართობი აქვს, ის თვით დასაქმებული არის. როდესაც ჩვენთან შემოდის ემიგრანტი ტოლვილი, ის ითხოვს, რომ დამასაქმეთ, ხო? და აძლევენ მიწას იჯარით. და მე რა სიჯარით მიღებული მიწა აქ გაჩენილი ბავშვები ხდებიან საქართველოს მოქალაქე და ჩვენი სივრციდან გადის. თემას გადაუხვიე. ვეტერანებზე იყო ძველი კანონით დაშვებული ასეთი რამ, რომ ესე იგი ედვარდ შევარდნაძის დროს მიღებული კანონი, რომელიც გააუქმა სააკაშვილმა ეკომუნალურის და სხვადასხვასთან ერთად, სოფლად 600 კვადრატული მეტრი მიწა ეძლეოდა უფასოდ ვეტერანს. ასევე ქალაქად 250 კვადრატული მეტრი. თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა დღეს, რომ 10 ვეტერანს 250 კვადრატული მეტრი მიწა მისცენ, თითოს გამოდის 2500, რა სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ მოიძიონ ინვესტორი და კორპუსი დაიდგას, აშენდეს რაღაც და აქედან მათაც სარგებელი და სიკეთე ერგოთ. აი ესეთი რაღაცები არის და ვეცდებით, რომ ამას ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინოთ, ასევე ვეტერანთა ჰოსპიტალია და მათი სამედიცინო უზრუნველყოფა და კატასტროფული მდგომარეობა, რა თქმა უნდა, სააფთიაქო სივრცეში, ფარმაცევტიკულ სივრცეში. ხაი, ამაზეც რომ ვისაუბროთ, იმენდეთ თქვენს პროგრამაში კაფეო წერია, რომ მედიკამენტებზე ფასების შემცირება იმ შემთხვევაში თუ თქვენ. კი, მაგრამ როგორ უნდა შეამცირო ეს ფასები, როცა ის კერძო სექტორია, ზღარი უნდა დააწესო ალბათ, ხო? იცით რა არის? თანდიხან ესეთი შტაბი წერია, რჩება, რომ საქართველო და კონკრეტულად თბილისი ორსართულიანია. დე. პირველ სართულზე არის მოთავსებული აი ეს ჩვენი ყოფითი ჭიდაობა პოლიტიკური ორგანიზაციების, ვინ მიაღწევს მიზანს, ვინ მოვა ხელისუფლებაში და ვინ განკარგავს სახელმწიფო ბიუჯეტს, რომლის შემდეგაც კიდევ და კიდევ ემატება საქართველოს მილიონერთა რიცხვი, ხო? და მეორე არის ძალიან დამაფიქრებელი, ძალიან საშიში და ძალიან საფრთხილო ამ თემაზე ლაპარაკი. ეს არის ტრანსსაზღვრო ორგანიზებული დანაშაულებანი, რომელთა კვანძი საქართველოსა გადის. ეს არის არალეგალური მიგრაცია, ეს არის იარაღის კონტრაბანდა, ნარკოტიკების უკანონო ბრუნვა და ექსპორტ-იმპორტის უკანონო მოძრაობა. აი აქ ამაზე ყველა დუმს ფეხს ვერავის შედგავს აქ და თუ შედგავს და ძალიან ცუდად დაამთავრებს. ერთი რამ არის ხოღონ, იცით რა მინდა გითხრათ?
აი არიან საქართველოში სამსახურები, რომლებსაც ევალებათ და გარკვეულ მუშაობას წეწევიან, მაგრამ ის რომ სისტემაში იყოს მოყვანილი ეს ყველაფერი და დაუშვათ საიმიგრაციო სამსახურის ანგარიშივე კარგახანი არ მომისმენია და რამდენი მიგრანტია საქართველოში, რამდენი აღმოჩენილია უკანოთ იმყოფება ჩვენს ტერიტორიაზე. ნახეთ აქ სირია, ლივია, ეგვიპტის ომები დამთავრდა, იქიდან წამოსული ტოლვილები სად გაიფანტნენ, სად წავიდნენ სომხეთ-აზერბაიჯანის ომის შემდეგ. იჭირავს რომ ამის აღრიცხვა საერთოდ არ იქნება საქართველოს. ხო. არის ერთადერთი კი ის ჩვენ მშველის ის რომ ეკონომიურად სუსტი ქვეყანა ვართ და აქ დარჩენას მიგრანტები ნაკლებად არალეგალური მიგრანტებს ნაკლებად ცდილობენ, მაგრამ ხომ გადიან ჩვენს ტერიტორიაზე, ხო? და ეს გავლა ნიშნავს ძალიან ბევრ რამეს. ბატონგელა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებზე იყოს საზოგადოების მაღალი აქტიურობა, თუნდაც პრევენციისთვის, იმისთვის, რომ არჩევნების გაყალბება არ მოხდეს და უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ თუ ისინი აქტიურად მივლენ საარჩევნო უბნებზე, მისცემენ ხმას და საკუთარ არჩევანს გააკეთებენ, ამ შემთხვევაში ნაკლები იქნება რისკი გაყალბების. 92 წლიდან მონაწილეობ არჩევნების პრობლემებში. 92 წლის უმაღლეს საბჭოს არჩევნები რომ ჩატარდა კომუნისტების სიით, მეც მოვხვდი უმაღლეს საბჭოში. რეგისტრაცია გავიარე და მთელი ღამე დავიტანჯე, იცით? დავიტანჯე იმის გამო, რომ ვერ ხვდებოდი იმ ჯგუფის თანამონაწილე, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ კანონიერი ხელისუფლება დაამხო. ხელისუფლება, რომლისაგან უმრავი ტკივილი და უსამართლო მოქცევა შეხვდა მე პირადად, როგორც მაშინდელ ეკონომის დივანს. მაგრამ ვამჯობინე, რომ არ ყოფილიყავი თანამონაწილე ყველაფერი ამის და მეორე დღეს მოხსენი ჩემი კანდიდატურა. ახლა რაც შეეხება ასეთი გამოთქმა, იმარჯვებს ის, ვინც ითვლის. და თქვენ წარმოვიდგინეთ, ახლა ჩვენ ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსის კანდიდატებს რა მდგომარეობა აქვს, როცა არც კომისიის წევრი გვყავს. ძალიან არათანაბრად პირობებში ხარ. არც პატრონი არ აქვს გამომსარჩლებელი, იქ ერთადერთი ადამიანთა აქტივობა და მხარდაჭერა. აქტივობა იმდენად არის საჭირო, რამდენადაც ერთადერთი გზარჩება აქტივობის შემთხვევაში, ბათილათაც ნო ბიულეტინები და ამითი გააბალანსონ. გამიგეთ? სხვა შემთხვევაში თუ არ გამოცხადა დამორჩეველი, მაშინ უკვე ჩაიყრება და ასეთი რაღაც მოხდება, ხო? მაგრამ კიდევ ის არის კანონმდებლობის მიღებული, რომ გასაგებია შემოვიდა საავსაუბნო კომისიებიდან ცენტრალურში დაითვალეს და დალუქეს პაკეტი. იმ პაკეტს აღარ ავენ გახსნის და შიგნი რა ჩაიწერა კაცმა არის. ბატონგელა, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ასეთი ინიციატივაა, რომ არჩევნებში მონაწილეობა გახდეს სავალდებულო. თქვენ როგორ აღიქვავთ ამ ინიციატივას და რამდენად საჭიროა ასეთი გადაწყვეტილების? ბევრი რამ, რაც ლიბერალების პროგრამით ამოღებული იქნა კანონიდან, აუცილებელი იქნება, რომ აღდგეს. სავალდებულო უნდა იყოს არჩევნებში მონაწილეობა. თუ ხარ შენ ქვეყნის მოქალაქე, მაშინ ყველაზე დიდ პოლიტიკურ აქტში, არჩევნებში მონაწილეობა უნდა მიიღო, უნდა დააფიქსირო შენი პოზიცია. ასევე უნდა იყოს სავალდებულო სამხედრო სამსახურიც, ქვეყნის უსაფრთხოების გარანტი. ნახეთ რა ხელა რიგებია ქვეყნის მოქალაქეობაზე, რომ მიიღონ მოქალაქე, მაგრამ ამ სამშობლოს დაცვა მათი წმინდაწმინდავალი აღარ არის. ბატონგელა, ბოლოს რამდენიმე წუთი რჩება ჩვენი ნაწილის გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე და მე მინდა გითხოთ, გითხრათ, როგორ მიმართავთ თქვენს ამომრჩევლებს, რას ეტყვით მათ, რატომ უნდა დაგიჭირონ მხარი თქვენ და გნებავთ თქვენი პროგრამის პრიორიტეტებზეც გაამახვილეთ აქ ყურადღება, მაგალითად განსხვავებული რა არის სხვა პოლიტიკური პარტიების მხრიდან თქვენს პოლიტიკურ პარტიაში, ასე ვთქვათ, შემოთავაზება. მე ვიცი, რომ თქვენ უფასო სასადილოების განახლებაზე უფრო რომ გამოსწორდეს სიტუაცია, ამაზე იზრუნებთ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, ვინაიდან არსებობს უკვე სასადილოები უფასო, თუმცა ძალიან ცუდი სახით და დამერწმუნეთ, რომ არავინ მაღალჩინოსანი არ მივა იმ უფასო სასადილოში და თავად არ გასინჯავს იმ საჭმელს, რომელსაც საზოგადოებას ურიგებენ. ამიტომ ეს პრობლემები, რომელიც პატარ-პატარა პრობლემებს წარმოადგენს, გადასახედია აუცილებლად საჭიროებს მუშაობას. გარდა ამისა არის სკოლებში უფასო სასადილოების პროგრამა პატრიოტთა ალიანსის ხრიდან, საოჯახო ბიზნესების პროექტი. აი ამ პრიორიტეტებზე რომ მესაუბროთ და თან საზოგადოებას მიმართოთ, რატომ უნდა დაგიჭიროთ? მართალია, საკრებულო არ არის ის ორგანო, რომელსაც ევალება ასეთი საკითხების გადაწყვეტა, მაგრამ პირველ რიგში მაქსიმალურად ვეცდებით და ყველა დონეს გავავიყენებთ მეზობელ სახელმწიფოებთან ურთიერთობის დასარეგულირებლად.
რაც შეეხება უფასოს სასადილოებს და უფასოს, რა თქმა უნდა, არის ზოგიერთ საკითხში ჩემი არ დათანხმება ამ საკითხებზე, მაგრამ მიმაჩნია, რომ სამუშაო ადგილები კი გარანტირებული იქნება საწარმოს ამუშავებით. საწარმოს ამუშავება, რაც ვალდებულება არის ხელისუფლების, დამოკიდებული არის მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობის დამყარებით. ქვეყნიდან არ უნდა გადიოდეს კაპიტალი, უნდა გადიოდეს საქონელი, ანუ ქვეყანაში ფულის დაგროვების პოლიტიკა, მერკანტილიზმის პოლიტიკა უნდა ტარდებოდეს. რაც შეეხება სკოლებს, პირველ რიგში უნდა ხედოთ საბავშვო ბაღებს. საბავშვო ბაღებიდან იწყება ბავშვების ფორმირება და საქართველოს მოქალაქის ჩამოყალიბება, პატრიოტი მოქალაქის ჩამოყალიბება. სკოლებში განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა ენიჭება ახალგაზრდობის პატრიოტულ აზრს. სამწუხაროდ მანკიერი დამოკიდებულება შეიქმნა ასეთი, რომ სკოლა ვალდებული არ არის აღზრდა, სკოლამ უნდა განათლება მისცეს. არა ბატონო, სწავლა აზრს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი უნდა იყოს ჩვენი ყოფის. მინდა განსაკუთრებული ყურადღება ურბანულ პროცესებზე განვითარო, ახლა არის ლაპარაკი იმაზე, რომ თბილისი უნდა განვითარდეს რუსთავის მიმართულებით და განაშენიანება წავიდეს. კი ვაშენებთ, მაგრამ ვის ვასახლებთ იქ? ჩვენ მოსახლეობის რესურსი არ ყოფნის. მაშინ გამოდის, რომ ერთი საქმის გაფუჭებით მეორეს ვაკეთებთ, ხო? ბიზნესის ხელშეწყობით ვცლით სოფლებს. მეორე საკითხი არის, გახსოვდეთ, რატომ გაკეთდა რუსთავი და რა გადაკეტა რუსთავმა თავის დროზე? როგორი განვითარება, დემოგრაფიული პოლიტიკა ძალიან სუსტია ჩვენთან და ვერაფერს ვერ უხერხებთ ამას. წარმოიდგინეთ, თქვენ ენის სახელმწიფო პროგრამაზე ვიზრუნებთ სერიოზულად, ყოველ შემთხვევაში თბილისის მასშტაბით ქართული ენის სახელმწიფო ენის დაცვის საკითხებს წინა პლანზე წამოვწევთ. ეს იქნება აუცილებელი და გადაუდებელი. თქვენ წარმოიდგინეთ, პერიფერიებში 30% მოსახლეობისა, საერთო მოსახლეობის არ საუბრობს ქართულად. ვერ კი არა, არ საუბრობს ქართულად და იქ მაცხოვრებელი ქართველი მოსახლეობა იძულებული ხდება ისწავლოს იმ ეთნოსის ენა, რომელშიდაც მას უწევს ცხოვრება. ეს უკვე ქვეყნის აშკარა უპატივცემლობა არის. მრავალ საკითხებზე ჩვენ გვექნება სერიოზული, ხო, გეუბნებით? იქ სადაც ჩვენ ვერ შევძლებთ, რომ თანამოაზრენი გავიჩნიოთ და რადო მიგვაჩნია, რომ მარტო ოპონირება არ უნდა იყოს, ოპონირება ჯანსაღი უნდა იყოს და თანამშრომლობა უნდა იყოს წინა პლანზე წამოწეული, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში სახელისუფლებო პარტია გაითვალისწინებს ჩვენს წინააღმდეგ საქმეს, წინააღმდეგებს საქმეს და უნდა გითხრათ, რომ კიდევ გიმეორებთ, გვაქვს გამოცდილება, გვაქვს ცხოვრებისეული დიდი გამოცდილება და ცოდნაც იმისა, თუ როგორ უნდა ვმართოთ და რა უნდა ვაკეთოთ. და თქვენი გადასაწყვეტი აქვს, სურთ თუ არა ჩვენთან თანამშრომლობა მოქალაქეებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ და საზოგადოებას